Filosofos bere mamardashvils miachta, rom samokalako sazogadoba esa sakhmtsiposagan damouqidebeli avtonomiuri tsertilebis ertianoba, rats integrali. Sakhmtsipo unda iqos sazogadoebis ert-erti funktsia da ar unda isdges is sazogadoebase magla. Magram upirveles qovlesa mamardashvili tvlida rom samokalako sazogadoebis sapudzveli es aris mokalake. მოქალაქეთა ისეთ მოქალაქეთა ერთიანობა, რომელთაც აქვთ პიროვნული პასუხისგებლობის განცდა, რომლებიც არ ქმნიან გარეშე მტრის ხატს და რომლებიც მთელ პასუხისგებლობას იღებენ საკუთარ თავზე. და მას მიაჩნდა, რომ აი სწორედ ეს არის ევროპული პასუხისგებლობა. სამოქალაქო საზოგადოებაზე სწორედ აი ამ გაგებით მამარდაშვილისეული და არა მხოლოდ მამარდაშვილისეული გაგებით ამ ავტონომიურ წერტილებზე, სახელმწიფოსგან დამოუკიდებელ ავტონომიურ წერტილებზე და მათ ინტეგრალზე, აი ამ საკითხებზე ვისაუბრებთ მეცნიერებათა დოქტორთან სანდრო თვალჭრელიძესთან ერთად. სანდრო, შენ ალბათ მე ესე მგონია იმი შუათ გამონაკლისთაგანი ხარ, რომელიც მეგობრობდა მე მამარდაშვილთან და თან გაკავშირებად საკმაოდ დიდი ხნის ურთიერთობა. ما ინტერესებს ესეთი რამ ჩვენი საუბარი დავიწყოთ 80-იანი წლების აი სიტუაციით. აი დაახლოებით როგორ უყურებდა უკვე აი 90-90 წლისთვის მერაბი შექმნილ სიტუაციას. ხო, მართალია, ალბათ იმან ბოლო ქართველებისაგან აღარ ვისაც ვინც მეგობრობდა მერაბთან, ბევრი უკვე საუბედოროდ ამ ქვეყნად აღარ არის. მოსკოვში რჩებიან იურასენო კოსოვი და სხვანი. საქართველოში ფაქტიურად არ არის. იმიტომ რომ მერაბი პრინციპში მართლა 82 წლიდან, როცა მოსკოვში დაიწყო აი რა ვიცი რა ალქაჯებზე ნადირობა, ну ეს ერთადერთი პატარა კუთხე იყო, სადაც მას შეეძლო ემოღვაწა და ლექციებიც წაეკითხა და მაშინ ოაზისივით იყო. კი, მაშინ სვათაშორის ჩემმა და ტატამ გაუკეთა ლექციები მეორად ფაკულტეტზე უნივერსიტეტში და შენ გახსოვს რა აჟიოტაჟი იყო ამ ლექციების გარშემო. როცა მერაბი გარდაიცვალა, ნეკროლოგი დავწერე, ეს ნეკროლოგი სადღაც დაებეჭდა, აღარ მაქვს ბევრი რაღაც აბუმიჭრეს, მაგრამ ჩემი ბოლო განმარტება მაინც დატოვეს. მერაბს დავარქვი ჩვენი ქვეყნის გამოუყენებელ შესაძლებლობათა სიმბოლო. და ეს მართლაც ესე იყო. აი ეხლა ამ გადასახედიდან რო უყურეთ, ალბათ სხვანაირად ვერც მოხდებოდა, იმიტომ რომ მერაბმა თავის დროს გაუსწრო. მერაბი მართლა ნუ არა მარტო სოკრატული ფილოსოფოსი იყო, მაგრამ ის იყო კაცობრიობის მოქალაქე. ის ნამდვილი ევროპული ფასეულობების მატარებელი იყო თავის სულში და ეს იყო მისი ცხოვრების წესი. საქართველოსთვის ეს უჩვეულო ხილი იყო, ჩვენ უფრო მითებში ვცხოვრობდით მაშინ, თავისუფლება ვიყვიროდი და რა იყო თავისუფლება ნამდვილად არ ვიცოდით მაშინ. რაღაც ინფანტილური იყო საზოგადოება და ну ამიტომ მერაბს ნელ-ნელა პესიმიზმი ეუფლებოდა, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მან თქვა, რომ მისთვის ჭეშმარიტება უფრო ფასეულია ვიდრე სამშობლო. მაგრამ რომ დაუკვირდეთ, თუ გიყვარს სამშობლო, ესე უნდა თქვა. სხვანაირად შენი ქვეყანა ვერ განვითარდება. ამიტომ მერაბი ცდილობდა ჩემის აზრით, აი ანი პელბუანთან ჩაწერილი ინტერვიუები, ზოგიერთი სხვა სტატიები რომში, წაკითხული ლექციათა ციკლი და ასე შემდეგ, ცდილობდა ემუქმედა საქართველოზე ქართველი ხალხის მენტალიტეტზე გარედან. ეს იყო მისთვის ერთადერთი შესაძლებლობა, თუმცა ახაც ყველაფერს აკეთებდა რა. ის ჩაუდგა დიეჟო ჟულიანთან ზოგიერთად სხვებთან ერთად სახალხო ფრონტის დაფუძნებას. შემდეგ გახდა ეროვნული კონგრესის დაფუძნებული, აბსოლუტურად რაღაც ეკლექტური ორგანიზაციის ეროვნული კონგრესის წევრი და ასე შემდეგ. ანუ თავის ამოქალაქო ვალდებულებას, თავის მისიას იქ ნამდვილად ასრულებდა. Ну, მაგრამ, ну, ეს განწირული კაცის უკეთება იყო და ალბათ
ის როგორც დამთავრდა ეს ყველაფერი ალბათ ლოგიკური იყო. საქართველომ ჯერ ვერ მიიღო, აი ეხლა ზუსტად არის მერაბის ადგილი საქართველოში. საუბედუროდ ჩვენ გვიწევს მხოლოდ მისი დანატოვარის, მისი ნაფიქრალის, ნაფიქრალის ძალიან პატარა ნაწილის გაანალიზება, გამოქვეყნება. შენ ძალიან კარგ საქმეს უდგეხარ სათავეში და მადლობთ ამისთვის. თუ 80-იანი წლების დასასრულს და 90-იანი წლების დასაწყისს თუ გავიხსენებთ, მართლაც შეიძლება ამას უწოდოთ მითების ეპოქა. და ეს ბოლო 9 წლის პერიოდი ასევე მითების ეპოქა იყო. და თუ მითების ეპოქა იყო, რაღაცნაირად განსხვავდებოდნენ ეს მითები ერთმანეთისაგან, თუ შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაც ეს 20-წლიანი ციკლი იყო. არა, მე ჩვენება რომ განსხვავდებოდა ეს მითები, განსხვავდებოდნენ ბოლო 9 წლის მითები, იმიტომ რომ ეს იყო თავმოხვეული მითები. პირველად მითები კი თვითნაბადი იყო, თუ შეიძლება ასე ითქვა. საზოგადოება თვითონ შექმნა მითი, რომ თუ მივახცეთ დამოუკიდებლობას, ყველაფერი კარგად იქნება. და რა უნდა ვაკეთოთ ამ დამოუკიდებლობის პერიოდში? აბსოლუტურად გაუგებარი იყო. აი ეს მოხვეული მითი, რომელიც აი ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგებმა მოგვახვიეს თავზე, იყო სხვა ტიპის მითი. ეს იყო მითი, რომ ეტატისტური მითი, რომ ჯერ უნდა ავაშენოთ სახელმწიფო ნებისმიერი მეთოდებით და შემდეგ, ნუ თუ კი მართველ ელიტას ამის სურვილი ექნება, როგორც საჩუქარს, როგორც გრანტს მოგცემენ თავისუფლებებს. სხვათა შორის ეს ნეობოლშევიკური ფაშისტური იდეოლოგიისაგან არაფრით არ განსხვავდება. თუ გახსოვს ისტორიას, თუ გადავხედავ, ზუსტად ეტატისტური ქვეყნები პირველ ეტაპზე ძალიან სწრაფად ვითარდებიან, მაგრამ ამ განვითარებაში ნაცისტური გერმანია, მაგალითად. დიახ, ნაცისტური გერმანია, საბჭოთა კავშირი და ასე შემდეგ. ისინი მხოლოდ უხისტესი დესპოტიის პირობებში შეუძლიათ მათ იარსებონ. იმიტომ რომ როგორც კი აი ეს მუხტი დესპოტიზმის ხრება, მაშინვე ეს იმპერიები იღუპება. ვინაიდან თვითონ ამ მიდგომაში მათი აღსასრული არის ჩადებული, როგორც გენეტიკური კოდი. ამ თვალსაზრისით ძალიან ეკლექტური იყო აი ეს ბოლო 9 წელი. პირველი, ანუ ჩვენი მართველები უყურებდნენ დასავლეს და აქედან რაღაც ლაკი დემოკრატიის უნდა წაესვათ ამ საზოგადოებისთვის და ამიტომ ბოლომდე ვერ მიდიოდნენ. ანუ მთლიანად საპრობილეთ ვერ გადააქციეს ქვეყანა, ვერ გახურეს საზღვარი, ხალხი მოგზაურობდა, ლარი კონვერტირდებოდა, არავინ არ გიშლიდა დოლარების ყიდვას ასვლას, როგორც საბჭოთა კავშირის დროს. იმ ვითარებაში, როცა ქართველი კაცი უბრალოდ გენეტურად ვერ უძლებს დიქტატურას, მათი სულისკვეთება აბსოლუტურად განწირული იყო. ადრე თუ გვიან რო არ მოხარებოდნენ, თქვათ ეხლა ჩვენი დასავლელი მეგობრები, ნუ ერთ წელიწადში მოხდებოდა ეს ხელისუფლების შეცვლა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ აი ეს იდეა, რომ გაეზარდათ ახალი ადამიანი, ნაციონალუკა პატარა, განწირული იყო და ჩვენ ნახეთ, მიუხედავად ფერი ცდელობებისა, მიუხედავად ჩადებული სტუდენტურ თვითმმართველობაში მილიონებისა, როგორც კი საქმე საქმეზე მიდგა, ზუსტად სტუდენტობა მამოიღო ხმა და ნუ მრავალ ათეულათასიანი მიტინგები მოაწყეს, რომელმაც საბოლოო ჯამში ამ წყობილებას მოუგო ბოლო. მოდი ესეც საკითხს მიუბრუნდეთ. მამრდაშვილი, რომ შენ თქვი, რომ დღეს იქნებოდა მისი დრო. დიახ. რატო ფიქრობ ისე? იმიტომ რომ ჩვენ მაინც გვაქვს ერთი შავი ხვრელი, ერთი ლაკა, რომელსაც ვერც ეკლესია, ვერც ვერაფერი ვერ ანაცვლებს. ჩვენ არ აგვაქვს სახელმწიფო იდეოლოგია. ჩვენ გვიყვარს ჩვენი სამშობლო, მაგრამ გვიყვარს სხვადასხვანაირად. არ არის ის გამაერთიანებელი, რაც მაგალითად ამერიკაში არსებობს, არა? ეს ამერიკის პრიმატი მსოფლიოში. საქართველოს ასეთ იდეას ვერ გაატარებს. ან საფრანგეთის, არა, ეს სამფერი დროშა, საფრანგეთის როგორც დემოკრატია. ხო, და დემოკრატიის აკვანი. ხო, ნუ თავისუფლება, თანასწორობა, ძმობა და ასე შემდეგ. აი ასეთი იდეა, გამაერთიანებელი, საქართველოში არ არის. კი აწერია ჩვენ გერბს ძალაერთობაში და ეს სწორია, მაგრამ აი ზუსტად ვერ ერთიანდებით.
არა საზოგადოება იყო გაყოფილი თქვა რა ვიცი ზვიადისტებად ანტიზვიადისტებად მიშისტებად ანტიმიშისტებად ხან ინტელიგენცია ირეცხებოდა ხან 40 წელს გადასული უფრო მოხუცი ადამიანები ირეცხებოდნენ ხან ხალხის მტრების და შპიონების მითი შექმნენ და ასე შემდეგ ну ეს გასაგებია რა იმისთვის რომ შენ დაამყარო დიქტატურა და ეტატიზმი დაამყარო შენ უნდა ყავდეს მტერი რომელსაც უნდა ებრძოლო ფილოსოფიურათაც და სოფხედველურათაც ესეა თუ შენ ბრძოლაში არ დააფუძნებ სახელმწიფოს მაშინ შენ დიქტატურას ვერ დაამყარებ სანდრო და აქვე შემიჩნევრო თუ 90-იანი წლების და აი ბოლოს წლების მითებს შევადარებთ განსხვავებული მომენტი იყო ის რაზეც შენ ილაპარაკე ერთი მხრივ თავსმოხვეული მითები ანუ მითები დასავლეთიდან დასავლეთისათვის მეორე ჩვენი თვითნაბადი მითები მაგრამ იყო ერთი რამ რომელიც ძალიან მსგავს რითიც გავს 90-იანი წლები აი ბოლო წლებიდან რაც ახლა შენ ახსენე ტრის ხატი რომელმაც საქართველოში გაძლო 1921 წლიდან მოღოლებული 2012 წელს შაპი ყველა პერიოდში ბოლშევიკურში სტალინურშიც ნომენკლატურულშიც და უშოთ ხრუშევ ბრეჟნევის პერიოდში შემდეგ შევარდნაძის პერიოდშიც და ბოლო 9 წელიწადშიც მუდმივად არსებობდა მტრის ხატი შინ არსობლივად იცვლებოდა ხან ეს იყო კულაკი ხან იყო ინტელიგენტი ხან იყო დასავლეთი ხან იყო აღმოსავლეთი ხან შევარდნაძის პერიოდში აბაშიძე ამ სააკაშვილის პერიოდში ძალიან მრავალფეროვანი გახდა მაგრამ აი ეს მტრის ხატი იყო რაღაცა გამაერთიანებელი თითქოს აი ამ 91 წლის აი რაღაც ასე მეჩვენება მე გასწრებით უფრო შორს უკან ისტორიაში წავიდოდი და ეს მტრის ხატი იყო ნებისმიერი სოციალური ძვრების გამაერთიანებელი ну то авигеп франгул революციას ეს იყვნენ ესენი იყვნენ როიალისტები როიალისტები არისტოკრატები ეკლესიაც ხოჩურს ხო თუ ავიღებთ მეფის რუსეს ესენი იყვნენ ანარქისტები და ნაროდნიკები ჰიტლერისტვის ეს იყვნენ ებრაელები სტალინისტვის ხალხის მტრები და ასე შემდეგ ნებისმიერი დიქტატურის დაფუძნების დროს აუცილებელია ვიღაცის წინააღმდეგ ბრძოლა ჩვენ შეგვიძლია რომის იმპერიის კინაც წავიდეს და ну ოქტავი ანის და ანტონიუსის ურთაბრძოლა ნავიოთ რომ აუცილებლად აი ასეთ სიტუაციაში არ არსებობს მრავალფეროვანი სამყარო არსებობს შავი და თეთრი თეთრი რომელიც ინამდვილეში შავია ეგზის შავს რომელიც ინამდვილეში თეთრია რა ეს ნებისმიერი სოციალური ზურისტვის დამახასიათებელია როცა ძალაუფლებაში მოდის დიქტატურა აი პრინციპულად განსხვავებულია დღევანდელი სურათი, თქვა 2 ოქტომბერი, როცა მოსულმა ხელისუფლებამ არ მოისურვა მტრის ხატის დახატვა. ჩვენ არ აკვას მტერი, ჩვენ ვართ ერთიანები. და ეს შეიძლება განვითარება სოციალური წავიდეს უფრო ნელა, მაგრამ მდგრადი იქნება. იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა რომ დავრჩეთ ქართველება, ჩვენ თუ გვინდა რომ გქონდეს სახელმწიფოებრიობა, ჩვენ არ შეიძლება ერთმანეთს ვებრძოლოთ. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ. და მერაბ მამარდაშვილის ადგილი ზუსტად აქ იქნებოდა ძალიან კარგი. ის როგორც მსოფლიო დონის ფილოსოფოსი აი ამ გამაერთიანებ იდეას შექმნიდა. ეხლა თქვენ უნდა გააკეთოთ ეს ფილოსოფოსებმა, მისმა მოწაფეებმა, ყოველ შემთხვევაში ცადოთ ამის გაკეთება. ვინაიდან ამის გარეშე ერის გამთლიანება იქნება ხელოვნური და არამდგრადი. ერი შეიძლება ეკონომიკური განვითარების ირგვლივ გაერთიანდეს, თქვა, ციხიდან უკანონო პატიმრების განთავისუფლების შესახებ, მაგრამ პროექტი როგორც მთავრდება, რა? აი ეს მდგრადობა იკარგება. ამიტომ აუცილებელია ამის გაკეთება. როდესაც მე მამარდაშვილის არქივზე მუშაობდი, კითხულობდი და რედაქტირებას უკეთებდი ამ მისი ინტერვიუებისა და მისი გამოსვლების თარგმანებს, შევამჩნიე ესეთი რამ, რომ პირველად ესეთი ტერმინი სამოქალაქო საზოგადოება მე გავიგე მამარდაშვილისგან. საინტერესოა რომ აი დღეს რომ შეეხედა მამარდაშვილს როგორ ვიყენებთ ჩვენ ამ ტერმინს სამოქალაქო საზოგადოება მე მგონი ძალიან გაუკვირდებოდა. ამიტომ დღეს რაღაცნაირად ხშირად ჩვენ ერთი რაღაც გამოყენების ერთი ისაკვა ხო რომ გულისხმობთ არასამთავრობოების რაღაც ასოციაციას. არასამთავრობოები ჩვენში გაიგება ხშირად როგორც სამოქალაქო საზოგადოება.
Арада, ის მოაზროვნები, რომელსაც შემოიტანეს ეს ტერმინი, არა, ფერგიუსონი, ჰეგელი, დაუშვათ ჰეგელი ხმარობდა ბიურგერული ხეგეზელიშაფტ. Ну, პირველი ჟან-ჟაკ რუსო იყო. ჟან-ჟაკ რუსო ცხადია. Имата ძალიან გაუგვერდებოდათ. Мераби ყოველთვის როცა მამარდაშვილი ლაპარაკობდა სამოქალაქო საზოგადოებაზე, ამავე დროს გულისხმობდა საზოგადოების არტიკულირებას, როდესაც სახელმწიფო კი არ არის საზოგადოების მაღლა, არამედ როცა სახელმწიფო არის საზოგადოების ერთ-ერთი ფუნქცია. Ანუ ის ამბობდა ესეთ რამეს, რომ სამოქალაქო საზოგადოება არის მაშინ, როდესაც არსებობს მოქალაქე როგორც პიროვნება და არასოდეს სხვა შორის სისტემას მოქალაქეზე მაღლა არ აღენებდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და როდესაც არსებობს ესეთი კუნთები, როდესაც შენ თვითონ იღებ პასუხისგებლობას. აქედან გამომდინარე, ის სამოქალაქო საზოგადოება, რომელზეც ლაპარაკობდა მამარდაშვილი, რომელზეც საუბრობდა რუსო თავის დროზე, ჰეგელი, ფერგიუსონი, ამ თვალსაზრისით დღესაც არ აგვაქვს. მე რაღთან სამოქალაქო საზოგადოებაზე გაცილებით ადრევლავს საუბრობდით ჩვენ 70-იანი წლების ბოლოს, ჯერ კიდევ მოსკოვში, როცა ნოა ეს პროცესები დისიდენტების წავიდა, როცა ну ძალიან ბევრი ადამიანი ან ემიგრაციაში აღმოჩნდა უკეთ შემთხვევაში ან კიდევ ციხეებში ან კიდევ ყველაზე ყველა ეს მინდოდა ზუსტად გიორიოზე მეთქვა უარეს შემთხვევაში პავლო გრიგორიენკო ჟორის მედვედევი უამრავი დახოცილი ჩვენთან შამანაული საშიში რომელიც სხვადასხვა კინოარქივის გვერდით არის ბელგიის დალბეში ის რასაც ჩვენ დღეს სამოქალაქო საზოგადოებას ვეძახით, ნუ ეს არის ცნების პროფანაცია. სამოქალაქო საზოგადოება შეიძლება შეიქმნას მხოლოდ მაშინ, როცა ჩვენ დავივიწყებთ აი ქართულ მოარულ გამონათქვამს, რომელიც ძალიან ბევრისაგან მსმენია და შენს ალბათ. არა? ეგ არის სახელმწიფო პატრონი არა ქვს. იცი რა შეასახმე, სანამ ჩვენ არ ვიგრძნობთ პასუხისგებლობას ჩვენ ქმედებებზე, სანამ ჩვენ არ ვიგრძნობთ რომ სახელმწიფო ვარ მე ან სახელმწიფოს ნაწილი და სანამ შენთან სხვებთან არ დავდებ სოციალურ კონტრაქტს და ძალიან პრიმიტიული ჯერ კიდევ ჟან-ჟაკ რუსოული გაგებით არა რომ ეს საზოგადოება უნდა იყოს თავისუფალ ადამიანთა რაღაც კრება, რომელსაც ერთმანეთთან დადეს სოციალური ხელშეკრულება და იმისთვის რომ მართო ეს ერთიანობა მათ მიერ შემუშავებული პრინციპებით იქირავეს ხელისუფლება, არა? მანამდე არაფერი არ გამოვა. მე არ მინდა ვთქვა, მაგრამ 1 3 4 არა, 10 წლის წინ მე უარი ვთქვი ნებისმიერ პოლიტიკურ საქმიანობაზე, როცა ერთ-ერთი ძალიან ცნობილი პოლიტიკოსისაგან, არ მინდა მისი დასახელება ახლა ის გვევლინება როგორც დემოკრატიის ერთ-ერთი შუქურა, გავიგე რომ ის იყო შეშფოთებული ამორჩეველთა მასით. მისთვის მოქალაქე იყო ამორჩეველთა მასა. ანუ ის როგორც ელიტა, როგორც პოლიტიკოსი, მას მოაქვს მასაში იდეები და მის იდეებს მხარი უნდა დაუჭირონ. ამავე დროს აი ეს კავშირი არის ცალმხრივი კავშირი, არა? მე ვლაპარაკობ, შენ მისმინე. Ну, арцерт самокалаху საზოგადოებაში არ შეიძლება არჩევნების გაყალბება. შეუძლებელია ესა, იმიტომ რომ ის, ვინც აკონტროლებს არჩევნებს, ის თვითონაც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელია, ის თვითონ მოქალაქეა და იცის, რომ მისმა ქვედებამ შეიძლება, როგორც ბაბილონის გოდოლ საძირკველი ამოუთხაროს მის სამშობლოს. არა, ეს წარმოუდგენელია. რატომ არის რომ გაყალბება ხდება მხოლოდ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ან პოსტტოტალიტარულ ქვეყნებში და არასოდეს დასავლურ ქვეყნებში, დემოკრატიულ ქვეყნებში. ბევრი სტრუქტურები გვაკლია სამოქალაქო საზოგადოების შესახებად. სამოქალაქო საზოგადოება იწყება ჩვენი ეზოთი. აი ამ კომუნით რომელსაც თანაარსებობით. შინაღად გახსოვს მერაბი ხშირად იყენებდა ხოლმე აი ამ ხატს, ბინები სადაც შეხვალ ყველფერი მოწყობილია გემოვნებით არაჩვეულებრივად გახვალ სადარბაზოში და ეს სადარბაზო არის ჩაბინძურებული, ხო? აი და ამბობდა ეს ახლა ერთ-ერთი ინტერვიუდან გამოხსენდა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რეს
პუბლიკე, ანუ ქართულად რო გავთქვათ, რას ნიშნავს ეს? საერთო საქმე. აი ამ 70 წლიან, 80 წლიან აღარ მახსოვს რამდენი წელი გავლეთ. მოუთხარა აი ამ ცნებებს, მოუთხარეს ძირი, იმიტომ რომ ენა შეიცვალა, ჩვენ ვაბუდით ერთს, გულისხმობდით მეორეს. არა როგორც შავი, რომელიც სინამდვილეში თეთრია და თეთრი სინამდვილეში შავია. ჩვენ ვიცით რა არის ჩემი так вот დაგვავიწყდა რა არის ჩვენი. ამიტომაც არის ზუსტად რომ სოფლის მეურნეობა არ ვითარდება საქართველოში, იმიტომ რომ პირველადი კოოპერაცია არ ხდება. კოოპერაციის გარეშე სოფლის მეურნეობა ვერ განვითარდება და ნებისმიერ ქვეყანაში, გინდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, გინდა საფრანგეთში, გინდა გერმანიაში, ბურჯი სოფლის მეურნეობის განვითარებას არის თავისი ნებით, სურვილით შექმნილი სასოფლო კოოპერატივი. ეს არის საყრდენი ბაზა სოფლის მეურნეობის განვითარებას. სანამ აი ამას არ შევიძენთ სამოქალაქო საზოგადოებისთვის დამახასიათებელ რაღაც ნიშნებს, ჩვენი საქმე კარგად ვერ წავა, მაგრამ მოსემ 40 წელი ატარა, ჩვენ 20 წელი გავლეთ, იმედია ჩვენ ძალიან მალე მე და შენ სიკვდილს არ ვაპირებ და ჩვენ კიდევ ვნახავთ ჭეშმარიტ დემოკრატიულ სამოქალაქო საზოგადოებას საქართველოში. იმედია ძალიან მნიშვნელოვნად მეჩვენება სწორედ დღეს საუბარი იმაზე, რითიც დავიწყეთ ჩვენი საუბარი. მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოში ჩდება სახელმწიფოსგან დამოუკიდებელი ავტონომიური წერტილები, რის შესახებაც მუდმივად ლაპარაკობდა მამრდაშვილი. ავტონომიური წერტილები და ამ წერტილების ინტეგრალი სამოქალაქო საზოგადოება, რომელშიც იგულისხმება აკადემიური წრეები, რომელშიც იგულისხმება რა თქმა უნდა არასამთავრობო სექტორიც, მაგრამ ამავე დროს იგულისხმება ხელოვნება, თეატრი, უნივერსიტეტები. მაშინ ესეთ რაღაც შეიძლება ვთქვათ, რომ ის უარყოფითი გამოცდილება, რაც ჩვენ მივიღეთ ამ 9 წლის განმავლობაში, იყო ის, რომ დავინახეთ, რომ მართლაც შეიძლება არ შექმნა წესრიგი, მაგრამ ეს წესრიგი არ იყოს რეალური წესრიგი იმ თვალსაზრისით, რომ ეს იყო წესრიგი, რომელზეც ქაოსი დამოკლეს მახვილებით იყო ჩამოკიდებული, ხო? აი მაშინ თუ ესეა, რა დღეს ჩვენ თვალს ვადევნებთ აი ამ ავტონომიური წერტილების გაჩენას და ხედავთ იმასაც, რომ სახელმწიფო რაღაცნაირად უბრუნდება თავის ადგილს. მაშინ ალბათ შორს არ არის ის დრო, როდესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში შეიძლება საუბარი სამოქალაქო საზოგადოებაზე. შენ აკადემიური წრეების წარმომადგენელი ხარ, ცნობილი მეცნიერი. როგორ უყურებ ამ თვალსაზრისით აი ამ აკადემიური წრეების როლს აი ამ სიტუაციაში? მე ჩემი ჰაბიტუსით ვარ პესიმისტური ოპტიმისტი. ეს ნიშნავს იმას, რომ საუბედუროთ აი ამ 20 წლის განმავლობაში, არა მარტო ბოლო 9 წლის, აი 20 წლის განმავლობაში მოხდა ჩვენი აკადემიური წრეების ძალიან, ნუ მიწყენენ ჩემი კოლეგები, ძალიან მნიშვნელოვანი ეროზია, გამოფიტვა. ძალიან ბევრი წავიდა საზღვარგარეთ. ნუ რაზეა ლაპარაკი, როცა ყველაზე ახალგაზრდა მეცნიერების დოქტორი ჩემს სფეროში 50 წელს გადაცილებულია. რა ზუსტად ეს 20 წელი იყო დაკარგული. მაგრამ ამის აღდგენა კიდევ შეიძლება, მაგრამ ქმედებები არის და ღონისძიებები არის ჩატარებული სასწრაფოდ. სანამ ჩვენ ჯერ კიდევ ცოცხლები ვარ და კიდევ შეგვიძლია 1-2 მოწაფე გავზარდოთ. ამას კი ჭირდება ხელშეწყობა. ხელშეწყობას კი ჭირდება აუცილებლად ძალიან ხისტად და ამავე დროს ლიბერალურად მართული სამეცნიერო სასწავლო ცენტრები. ძალიან კარგია, რომ უნივერსიტეტის კოლეჯურ სისტემაზე მეცნიერების გადავედით, მაგრამ ეს საქმე არ არის, როცა თქვათ მეცნიერების დოქტორი განყოფილების გამგე ინსტიტუტში იღებს 200 თუ 300 ლარ ხელფას, არა, ხელზე 240 ლარ ხელფას და ამავდროულად მას არც მივლინების ფული არ აქვს, არც ექსპერიმენტის ჩატარების ფული არ აქვს და არც ციგნის შეძენის შესაძლებლობა არ გააჩნია. სასწრაფო დასასახია საქართველოში სამეცნიერო პრიორიტეტები, შესამუშავებელია მეცნიერებისა და განათლების სისტემის განვითარება. კიდევ ერთხელ ვიზახ, ერთი წლის განმავლობაში ეს საბოლოო რეფორმირება ამისი უნდა მოხდეს, თუკი ჩვენ გვინდა, რომ
ხუთწელიწადში საქართველოს მეცნიერება საქართველოს სამრეწველო სექტორი მართონ ქართველებმა და არა ამერიკიდან მოწვეულმა 20 წლის პატარა ბიჭებმა. სხვანაირად ამის ხიფათიც არსებობს, როგორც ხათაშორის ეს მოხდა ეგვიპტეში, როგორც ეს მოხდა ლიბანში, როგორც ეს მოხდა სირიაში და ბევრ სხვა ქვეყანაში. მე მინდა ერთი რაღაცა გაგახსენო. აი მესამე კლასის ჰიმნი იმღერა დანიელ დეფომ რობინზონ კრუზოს შესავალში. ის წერდა, რომ ინგლისი მხოლოდ იმიტომ გადარჩა და არ გადაიქცა პატარა კუნძულოვან სახელმწიფოდ და შექმნა უზარმაზარი ბრიტანული იმპერია, რომ განვითარდა ეს მესამე კლასი, რომელმაც წარმოქმნა მეცნიერება, რომელმაც წარმოქმნა მრეწველობა, რომელმაც წარმოქმნა გამომგონებლობა, რომელმაც წარმოქმნა ის ძირითადი სტრუქტურა, რომელმაც სახელმწიფოს განვითარებას შეუწყო ხელი. ბრიტანული გირგვინი გაცილებით უფრო დიდ პატრონაჟს უწევდა ზუსტად აი მესამე ფენის განვითარებას, ვიდრე არისტოკრატიისა. თავებს ჭრიდნენ არისტოკრატებს და მესამე ფენას, მათ შორის უნივერსიტეტის პროფესურას, ძალიან დიდი სამთავრობო ხელშეწყობა ჰქონდა. ასეთივე ხელშეწყობა ჩვენ უნდა აუცილებლად შევქმნათ ეხლა, უნდა შეიქმნას სისტემა, ჩვენ თუ გვინდა, რომ საქართველომ თავისი კუთვნილი ადგილი დაიკავოს მსოფლიო თანამეგობრობაში და სამხრეთ კავკასიაში.